გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. მე დღეს წარმოგიდგენთ ჯეტი 5 ონლაინს ირაკლისთან ერთად. მოგესალმებით. და ირაკლიმ ჩამიმტვრია ფანჯარა, რომელიც მანქანაც უნდა დავატუნინგო ეხლა. ეს და დღეს ლომებო ვატუნინგებთ აი ამ წითელ მანქანას. ეს რა დასატუნინგებელია. ნახე რა გიჟია, ეს რა. არა და მაგარი მახინჯია, მაგრამ მაინც უნდა დავატუნინგო, არა ირა. <laughs> არა, ამას რა დამატუნინგებინეს? დღეს ლომებო ჩვენ ვატუნინგებთ აი ამ გიჟობას, შეხედე, შეხედე. ა? მაგარია, ახალი დელესეზე რო დადეს მანქანები. და ეს ლამაზია კი ეს მანქანა? აბა რა, ძმო. ჰა? მაგარი, მე მაგრად დამევას აი რა. ხო, აქ ნახეთ, როგორც განახეთ უკვე, დაიდო ოთხი მანქანა, არა, ორი, სამი დაიდო, ეს საინტერესო რომელიც არის რა, ასე რო ვთქვათ რა, ეს უკვე დავატუნინგე. ვისაც გაინტერესებთ როგორ ატუნინგდება და რამე, შეგიძლიათ ირაკლის არხზე გადახვიდეთ, იმიტომ მე ერთ ვიდეოში დავატუნინგეთ და ირაკლიმ დაატუნინგა და ნახავთ სპოილერები აქვს, მატორები აქვს, რა აქვს. თუ ასე, აქეთ იქით ჯიგრებო, გადადით ირაკლის არხზე და იქ არის ამის ტუნინგი. ეხლა ამას დავატუნინგებ მე. ამას და მერე მომავალში ამას. არა იკუშ. დარჩე, ხო, 1 2 3, ესენი დაიდო ისეთი საინტერესოები, ეს ჯიპიც ვიყიდე, ალბათ ნახავდით წინა ვიდეოში. და აი ესენი ბრონიანები ისეთ პონჩი რა და ესენი დაალაგეს რა. ასე რომ ეს უკვე დატუნინგებული გვყავს, ვისაც გაინტერესებს ტუნინგი ირაკლის არხზე მიბრძანდით, იქ არის. ირაკლი ამასაც დაატუნინგებს მერე თავის არხზე. ირაკლი თავის სტილში ატუნინგებს, მე ჩემ სტილში. ასე რომ ამას დავატუნინგებ და აი ამას. ეს უკვე დატუნინგებული მყავს და დაგვრჩა ეს მანქანა და ეს. ასე რომ ეხლა შევუბეროთ დასატუნინგებლად. აბა იგუშ. ველოდები აი. შემოხვალ თუ იქნები აქ, ე? დავატუნინგებ მეც, მინდ შედი. შენც დაატუნინგებ? ხო. იყავი ბიჭო. რატო? არა, იყავი და მერე შენ იმაში დაატუნინგე. მე შავად ვაწყობ და მერე შეიძლება ხალხმა გთხოვოს ან იმ ფრათ აწე ან ამ ფრათაო და მერე უკვე შეუსრულებთ ხოლმე. შემომყვები თუ იქნები? შემყვევ, მოიცა. მოდი. მოდი ლომო. წავიდა. ჭახტი. აბა ეხლა ირაკლი. თან შენ ეხლა შენც მირჩი, აბა ეს ისე ბიმ ბამ. გაიგე? აბა ვნახოთ ერთი რა გამოვა. ჯერ გააკეთე ილგი. ეს დავაყენოთ. ტორმოზები დავაყენოთ, ვაიმე, ვაიმე, ფული, ვაიმე. ოუ! იკა! აბა წინ მოვატრიალებ, არ შეგიძლია? მე რომ მოვატრიალო შენ ვერ დაინახავ, ლო. უფ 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 რას აუ ესე ჯობია, ეს ჯობია, ეს. ბევრია კიდე? ა ბევრია? კი ძმაო. აუ ეს მაგარია ე. შეხედე, შეხედე, იკა, შეხედე. რომელი ჯობია, ე? ესეც მაგარია, კი. ეგაც მაგარია და ის მეორეც მაგრამ მაგარია. აუ ეს ყველაზე ძვირიანი ეს არის, ე, ბოლო. რა ძვირიანი დააყენე მაშინ. ეგაც მაგარია, ეგ ეს. ეს ისე ის წინა ცხვირს იმას უგავს, ეს ზეტასა. ნისანის ზეტა რო არის, ხო იცი 450 თუ რომელი ის არის, იმის ცხვირს აგავს რა. მოდი შევაგდებ აი ამას. ეს რაღაც უფრო ისეთი აგრესიული მეჩვენება. შენ რა სიტყვი იგუშ? ო თან უფრო სპორტულ დისპონსში უფრო იმას. ეს მე მგონი ხო პ პ პ პ პ პ უკან არა გვაქვს დისკები არ შეუცალო ე. არა? ნახოთ ძმაო. შეხედე იგუშ. აა მაგრამ შენ უკანავე რა ხედავ არა? აა უკანავე არა. ეს ხო ეს ფრთები იმაზე აუ მაგარი ძმაო. დაადგი რამე? იმაზე წინ მხარეზე, წინა მხარეზე. ისინი ფრთები გავუკეთე იმ აა ხო ვნახე ნახე ნახე ნახე. შეხე კაპოტი. აბა კაპოტი. ეგ არა, ბრონიანი ჯობია ე. ბრე ჰა? ეს? ნდე. ყველაზე ძვირიანი ეს არის. რა დავაყენოთ ისე? ეგ მაგარი სიგნალია ძალიან, ხო? ა, ამას დავაყენებ. აი იკა. ნეონები დავაყენო? რა თუ მოგწონს? ნე. არა? მოდი ჯერ სარკეები, ე? ვა, რა მაგარია. აუ, რომელი სარკე დავაყენო იკა? აბა მით გადადი, ე? აუ, ესენიც მაგარი ელეგანტურია, თო. აბა სხვა. აი, ეგ ეგ. ეს ხო? ხო. ესენი დავახატეთ. ნომერი რაღა თქმა უნდა შავი და უკან სპოილერი არ აქვს გიო? გიორგი. ჰა? უკან სპოილერი არ აქვს? არ ვიცი, მაგას ვეძებ ზუსტად ძმა. მოიცადე, მოიცა, აბა ეს როგორია იკა? ე. არა, არა, მოვშორე კაცო. ე. აი ეს იქნება ძმო, ვიცი რა ფერში? ყველაზე მაგარი. რა, აბა რომელშიც მეტყვი იმაში ტოტო. ჰა? აუ. სტოპები სად აქვს ძმო ბოლოს გავიცი. აბა აი რა, რომელში? ეს იქნება თუნდაც წითელი? არა, წითელი არა მაინც. ო, ე? აი ესეც მაგარია ეს, აი ეს ფერიც. აა, მაგრამ გახსნილი არ არის. აბა რომელი მოუხდება, რომელი მოუხდება? მე მგონი აი ეს აა არა. ხო, დამავიწყდა წინა ვიდეოში გითხარით, რომ იმას განახებდით, რა ქვია. ლიმუზინს პულემიოტის და თუ გამახსენდე ახლა და აღარ დამავიწყდა, აუცილებლად განახებთ როგორია. აბა ეს აი გოში. მაგაც კაი ფერია, ე. შენ ეგ ფერი შეაგდე? ეს? არა. ეს. არა, მწვანე ფერი არ მიყვარს თო. აუ, ყვითელი ზღო ვაფშე. ო, ისაც აი რა. არა. არა? ნია. ესა არა, ბიჭო, რა არის რატო? ეს აი რა. კიდე ეგ ხო ეგა. რო ხარ? ეს დავაყენო? ხო. მოხდება? ხო. ბიჭო, ძალიან გოგოს პონჩი არ არის, ე? არა თქმა უნდა მოაშორე ბიჭო. მე მეგონა მართლა მეუბნებოდი, ტო, კაი, ეს? მოაშორე რა საკმე. არც ეს? არა. არა. არც ეგ, არც ეგ, არც ეგ. არც წითელი. აი ეგაცა ეგ მაგარია. ეს ხო? არა. აქ ნე ეგა. წითელი? ე და ეს? ეგ ის. M3-ის პონჩი როა. ბრონზის ფერი არც. აი ეს ფერი უნდა დავაყენო იკა. ნახოთ რა გამოვა. ბრონზის ფერი, ე. აი აი ესე. დავაყენე რა. შენ არ ახდუნებ? აი არ უხდება ასე. აბა რომელს იძახი შენ ბრონზ? ეს? ხო. ეს. ან ბრონზის ფერი ან წითელი. აბა აი ახლა გეტყვი. რომელს იტყვი, კაი? ხო. წავიდა. ან ინდე ეგ? ეს. ხო. ან ეს? ან? არც ეგ არა. ან ინდე ეგა. ეს დავაყენო? ხო. ახდუნე? ან ის, ან ისა ორი ფერი. ამას დავაყენებ ძმაო, ჰა. სულ შავი არაო და არა, ევას. უი, ეს რა არის? აა, ეს სხვა ფერი. აი, იკა, როგორია? ეგ დავაყენე ბიჭო. არა, ეს მიყენია. გაიგე? ხო. და აი შემდეგი. არა მოაშორე. არა? არა. მეთქი ეპიკური იქნება მეთქი. აბა აი რო ფერები აქვს, ნახე. ესე, ყვითელში რო გადადის. აი ეგეც მაგარია ძმაო. მაგარია თუ გიჟობაა? ძალიან მაგარია. აბა აქ ესე თუ ესე? ძალიან ჩანდეს ყვითელი თუ ცოტათი? ცოტათი, ძალიან ცოტათი. ესე. კიდე ეგ ხო? აბა აი ესე დავაყენებ. და სხვა ფერებს წითელები, წითელიც არის, ნახე წითელი რო ფერში. აა წითელი ბრონზის ფერში რო გადადის. ესე. ეგ რო დანარჩენი. ხო არა? არ უხდა მანქანაც ისეთი რაღაცა დაჯღანული არ არ უხდა. რა არ დაჯღანული ბიჭო. ეს და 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 რა. ესე. კოლორ სეკუნდარი. აა, დისკები. მეტალისადო. ეგ რომელი იყო იკა? ეს არის არა? ხო. აი ეს გახსნილი არა. წითლები გინდა? ეს არა, ეს არა, ეს არა, ეს არა. ეს იკა. არა, არა არის. აი, აი. აი ეგ, აი ეს თუ ესა? და ინდი ეგ. ეს ხო? კი. აჰა. მედალი სად? კაი. ეს მოვრჩით. დავაყენო ეს გოგო, რა ეხლა კი შენზეა დამოკიდებული. მოგწონს? ნუ. არა ხო? ხოლო. აა ეს არ მინდა კაცო. თუ არ ელეგანტური უნდა იყოს ელეგანტური. ეს რა არის? ო, ჰა. გინდა ბიჭო ეგ რკინები სალონში, იმიტომ რომ თუ რა საიდან მთიდან გადმოვარდები, რომ სიცოცხლე არ დაგაკლდეს ესე. აჰა, მე ელეგანციას ვამჯობინებ ძმაო. ეგ უკან რა არის ბიჭო? <laughs> როგორია ე? აუ რა მაგარი რაღაცა ჩანს თო. თავის ფერში და ეს არ გირჩენია? აი ეს უნდა დავაყენო ე. ეს? შენი აზრით? მე რომ ხედავ კარგად რა. ბიჭო ეს ძალიან აჭყივის თო. ოი, ბოდიშით. აა, ყვითელია ესა თუ არ ეცვლება ფერი თუ რა ხდება? არ ვიცი, უკან მე ვაფშე ვერ ვხედავ. მოდი ეს იყოს რა. თუ არა მერე შეცვლი. ტრანსმისიონ. ტურბო. ნეონი შევაგდო იკა? რა? დისკები არაფერი არა? რავი ბიჭო, დისკები კარგები აქვს. ჰა? აუ, იქ მოხდება მაგრამ. მოხდება? ხო. ხო არა? კი რო. აბა სხვები. ისენი ხო არა? აი ისინიც მაგრა მოხდება. აი ისინი. ალუმინისები ხო არა, ისენი? არაფერი არ დააყერო ბიჭო, გამო დისკებიდან. არა? არა. აუ ისინიც უხდება მაგრამ. მიხადავები? <laughs> მაგრამ გამო. კაი რა და. ნახე რა გიჟი დისკები აქვს. აი ეს ირა რა? ეხლა ნახე. შეხედე იკა. კაი რა. გიო გამოდი. ცადე. ესენი აი განივრებში ვარ ე. ხედავ? არ მომწონს არც ერთი. არც ერთი არ უხდება რა. ესე, მოიცა ისე დავაყენო რა, თორე დამიხედქავენ პაკრიშკებს. თავისები მაგარია. კი. ჰა? ხო. ჰა? კი. რა ე? მაგარია. აა. მაგრამ უხდება თავისები. აჰა. აჰა, მორჩა რა ე? აა, ნეონი, ნეონი, ნეონი. ნეონი რაღა გინდა ბიჭო. აა, იცა, აა, როგორ თუ რა თქმა უნდა. თაფლისფერი ნეონი დააყენე. თაფლისფერი, ყურა, რა და რა. ირაკლი. წითელი დავაყენო თუ ლურჯი, ე? აი ეგ, აი ეგ. წითელი? არა, მაღლა ადი ერთ წამი. ეს? მაღლა. ეს? ხო. მოდი მოვუსვი რა. ეგ წითელი დააყენე, წითელი რო. აჩა, ეს უნდა დავაყენო. შეხედე რა, ბიჭო, შეხედე რა ელეგანტურია, ტო, არ მითხრა რომ არაო. ო დამსვი რა გადადი რა. გიო. ვაიმე რა გიჟობაა, შეხედე. შეხედე ბიჭო. ბიჭო, ამ ბოლო დროს სერიოზულად ვატუნინგებ მანქანებს, ძმაო. ჰა? აბა აი რა დადრიფტე ლომო. ეი. მოდი აბა, მოიცა აბა კარებები გავაღო, ირაკლი. იცადე, abre puertas. აუ, ახი მატორში ჩაიხედე რა. აუ, რა გიჟობა, მატორს შეხედე. კაი, ჰა, გაჩერე აბა ერთ წამი. რა ფორმის ბაგაჟნიკი აქვს ბიჭო? შეხედე რა ფორმის რა არის? აუ, რა გიჟობაა ჩემი. ძალიან სერიოზულია, აი რომ, რა სიტყვი? კაი, არ დამამწვრია, ჰა. წავედი რა. ირა. გაიმზადე ძმაო, მომიჯექი. მერე? და შევუბეროთ ქალაქში. არა? და. აუ მე ვაფშე სხვანაირად ვერ დავატონე გოგიო. ხო არა? ეგ რა ქვია ანუ უკან არ აუ ირო რა. დამამტრი. უკანში რო დაადგინე მე მაგას არ დავადგენ. რატო? ო არ მომეწონა ეგ. მე დამევას. უყურე ხა ამასა. კაი რა ირო. ხო, ისე ლიმუზინიც უნდა ვანახო. მე ლიმუზინი მავიწყდება ხოლმე. წინა ვიდეოში დამავიწყდა. შეხედე შიგნიდან. ხედავ, იცოდე. აბა წავიდა ბიჭები სასთავე. კაი იცი ბიჭო იქით. დაბნეული უნდა დადიხარ ჩემი რა. დამტვრიო ბიჭო, კარგი. რა დამატვი ვაფშე არ დაჯახებული ვარ. შეხე, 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 შეხე. შეხე, შეხე, შეხე ბიჭო, შეხე, ზარებს ვაკეთებ. ნახე ირაკლი რა რას გომკავ, შეხედე ბიჭო. დამელოდე. ხო მაგარია, ე. ვეღარ დავატორმოზე რა. არ მომკლა ჰა? პირველ პერსონაჟში ვარ, ე? ნახე, ნახე, ნახე. წამა ავტობანზე შეუბეროთ ირა. წამა, აუ ჩემი გაკეთებული არ არის. არ დავიწე, ჩავკაკაო რა. ნახე, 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 ნახე. ნახე რას ვლიხაჩობ ირა, რო ნახო გაგიჟდებით ო, შეხე, შეხე, შეხე. შეხე, შეხე, ბიჭო, რას ვლიხაჩობ, ჩემი, შეხე. ხალხი გაოცებული მიყურებს, ხალხი სადა ხარ ბიჭო, ვეღარ აგხედავ. ხალხი გათეთრდა, აუ ირჩი. მე მეთქი ავარიას მოახდენსო და მართლა მოვახდენე ჩემ. აუ ირაკლი, რა დღეში ხარ ჩემო ძმაო ალემაო? სადა ხარ, მოდი ვერ აგხედავ, ე, პირველ პერსონაჟში ვარ, ლომო. იმან რა ჩაჭრა გააკეთა, ნახე? ვინა ე? აუ ბიჭო რა, ვეღარ ვამღამე, დავამუღამე ჩემ. სადა ხარ? აი აქ, ეხლა всё. ეხლა მაგრა უნდა ვიგონკავ, შეხედე. მაგრად უნდა ვიგონკავ, შეხე, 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 შეხე. შეხე, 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 შეხე. დამელოდე გიო. ე, დამელოდეო და ჰა გელოდებოდი. ე, ფარი ვაფშე აღარ აქვს, უყურე. რას არა აქვს? აუ, დამიმტვრევია ჩემ. დამიმტვრევია მჯობოც. ირა, მოდი იმას დაურეკო, მოიცა ლომო. რას აი? პულემიოტს დაურეკო. აი, არ მომაკრო, კაი რა. რა გინდა? არ მომაკრო, იმას ურეკავ. აუ, რა ქვია მაგ იმას? აი ეს. აი ეს. აუ, მე მგონი ეს არა, აღარ მახსოვს, ისა ვიდეოში გადავიღეს თუ არა, ე. ნახე ჩემი რა საკავს ე? წამო. აუ, მაგარი გოიმობა ყავს ძმაო რა, რო იცოდე. გაიგე? მაგარი ბანძი მანქანა ყავს ირო. აგეფეთქე ცოტა. აი, აბა მიდი ააფეთქე თუ მაგარი ხარ, როგორ ააფეთქე ბიჭო. ნახე, ნახე რას ვლიხაჩობ, შენ რო დამეწევი ბიჭო, აი რა არ აქვს ხელი. შეხედე, შეხედე. დავაი პირველ პერსონაჟში. აგიფეთქე ბიჭო. გაიგე? ო გინდათ რა ვიცი. შეხე პირველ პერსონაჟში, ირაკლი, შეხე, შეხე, შეხე ბიჭო. ეგ არის, იქამდე. ნახე რა ლიმუზინი. ნახე რა ლიმუზინი ყავს. ადი შემახლა, ადი ე. მიდი, დაჯექი ე. აღლა ადი. დაჯექი მიდი რა. აა, გავაჩერე. კაი, მა ეხლა ვიდი. მოდი. მოდი ა, სიმონ. მოდი ბიჭო. დაჯექი მიდი. ბიჭო, რა ბიჭო ე ძმაო, სერიოზული. ნელ კაი რა ბიჭო. გიჩალიჩე ჩემი. დავაი წავიდა ბიჭები სასტავი. გიო, გიო, გიო. ა. რას ეზიხარ უყურე როგორ ატრიალე. პატარა ბიჭო. და შეხედე ფეხები რაზე მიდგა ე. პატარა ტაბურეტ გასავიდა. აბა რა გიჟობაა ჩემ. აუ რა მაგარია ეს რა ყველაზე არა ხარ რა. ძალიან სერიოზულია ძმაო. რა რატომ ნიგდება ეს აი? ჰა? წამოშვე ვიყავთ აბა ეხლა. რას ტუნინგებლად? ხო. არა ბიჭო. ტუნინგდება ბიჭო. მიდიან ჰა, მაგრამ არა ტუნინგება. კინომდე ტუნინგდება. მე რო მიშვის ეს კაცი. წადა მაშინ მიცემს აღრავი კიდევ. არა ტუნინგდება კაცო. ტუნინგდება. მე ვნახე უკვე და დავატუნინგე მე. გატუნინგე არა, შენ არც ეკყავს ნახე. აი ხა რატო აფეთქებ რა გინდა თავი დამინდა. ბიჭო. ეს რა რამდენს უძლებს გიო? ეს? ხო. მე რა ვიცი. კაი, არა მოტრიალდი ახლა ხო. აუ რა მაგარი საყვარელი ხარ მაგა რა გიო. შენ წამოდი ამით რომ მოთამაშეებში შევარდები რა. რა დააწიოკებს ასტონს. აბა ისროლე და იტრიალე. რა მაგარი კაცი ხარ ბიჭო. რაზე ზიხარ იღადო მაგას. მოდი აბა შენი გააჩერე. ირა. მიდი. ვან დამს ეგეხარ ე? მაღლა ისროლე აბა. ტირირი ტი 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 ტი. რახე რახე რახე. ა სერიოზული ტიპი ხარ იკუშ რა ძმაო. მაგარია რა. სერიოზული ძმაო. აა ჯიგრებო, ესაც ხო განახეთ. Clocks go down. მოდი ლომებო ჩვენ აქ დაგემშვიდობებით. წადი შეიყვანე დაატუნინგე. სად ბიჭო? ტუნინგდება ბიჭო მართლა. აი ბიჭი. არა ტუნინგდება, შეხედე შვებთ მანქანებს თო, შეხედე. მოიშორე მაშინ მილიცელები, მიდი აჰა. შედი ეგრევე მიდი. ეგრე არ შეგუშვებს ბიჭო. შეგუშვებს, მიდი. კაროჟი აღეს ჩემ. მილიცელები მოიშორე და არ დაგინახოს მიდი მილიცელები. შეხე, შეხე დრიფტი, დრიფტი. აი ეს ესე მოიწავი ბიჭო დრიფტი. აბა. Este vehículo no se puede modificar. მაგას არ გეუბნები მერე ვერ შეხვალ მეთქი. ბიჭო. აა, გეგონა გესროდი, არა? ვერც მესროდი ბიჭო. გესროდი რა, უბრალოდ. არა ფეთქდა? არა. ვა! რა გიჟობა? შენ გიჟობა რა ფეთქებული ხარ ბიჭო. ხო, მოდი რა ახლა. მოდი აქეთ, ე. უყურე, შენი როგორ დამიჯახა? ჰა? სადა ხარ ე? აქა ვარ. მოკვდი? აბა კი. ჰა? არა. მოხვალ ჩემთან დავიმშვიდობო თუ მე დავიმშვიდობო? მოდი ვარ დაიცადე. ჩან ჩან ჩან. რა ხელა არის ბიჭო, რა არის ეს? შეხე, შეხე რა დღეშია ბიჭო. მილიცელები დაგდევინი, კა? დიდი ამბის შემდეგ ირაკლიმ აქ მთელი ამბავი მოაწყო. ეხლა იქნებ ირაკლი დავემშვიდობოთ როგორმე. მოიცა ბაბაჩკა, ბაბაჩკა. კარგი ბიჭო. უყურე ამას უყურე. კარგი ბიჭო. უყურე გიო. რა ინახე ბიჭო? ხო, დავემშვიდობოთ. კაი, აღარ წვი ახლა ერთი ამბავი რა. წახა გეშვიდობებოდით და ირაკლიმ ერთი ამბავი აწია. კიდე რა მე კაი ბიჭო. ნახე, ერთად და მომკლავ ირაკლი, ხო აღარ. გაჩერდი. გაჩერდი, თორე მუხა მოვა ეგ. ბიჭო მე აგე ჭკვიანად იყავ. დანას ეს სხვის წვეთები გასცეს ბიჭო. მოიცა მოიცა ეს ქალი უნდა მომკლა ეხლა უყურე. არ მომკლა იცოდე. თუ ნამუსი იყო თუ მომკლა. ამას უყურე ეხლა უყურე. ოდე აქ. ოდე აქ, ბიჭო. ოდე აქ. აუ ეს იარაღი არის ძალიან გიჟობა რა. მოდი აბა ერთად დაგარტყა რა მოგივა. ჰა? აი რატომ მომკალი იმდენ რა მოგივა, რა უნდა მოგივიდეს არა. თუ კი გაინტერესებდა რა მოგივა, განახე ძმა. გიო რატომ მომკალი კაი რა. რა მოგივაო და ხო განახე რაც მოგივა. მე შენზე ვიძახოდი რა მოგივა. კაი, კაი, ირო, მოდი დავემშვიდობოთ, თორე ძალიან დიდი გამოვა ძმა. კაი, კე. კაი, კაი, ხო. ახლა რა დავაჭექე? ო. გიო? ნახე, მომხვდა ე და აბა. ბოლომდე დამიგდო სიცოცხლე. აბა. კაი, ჰა. სად მოხვდა? კაი, ლომებო, ეხლა კი მართლა დაგემშვიდობეთ. დაალაიქეთ ჯიგრებო თუ კი მოგეწონათ ეს ვიდეო, დააკომენტარეთ, გამოხატეთ თქვენი აზრი, აბა რა სიტყვით პიმ, პამ, მოგეწონათ, არა მოგეწონათ ეს მანქანა, რამე რუმე და შევხვდებით უკვე მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. ირაკლი. აუ, ეხლა აღარ ვიტყვი. ეხლა აღარ ვიტყვი დამშვიდობებას. აღარ ვიტყვი. ირაკლის მაგერად მოგეტყვით. ჩაო, ჩაო.